dinare mtkvarshi tevze meti ukve plastikatis botli datsurabs. Gazapkhulis sezonze mtashi tovlidneba da samtsxe javakhetidan tkris kheobis mimdebare territoriaze matskhorebelta mier mdinareshi chaqreli nagavi tbilisshi grovdeba. Galamazebuli tbilisis khedebis fonze nagvitsavs mtkvari disonansur surats khmnis. Turistebs siqvarulis khididan aramarto botlebisa da nagvis aseve phesobianat botkhili kheebis nakhvat sheuzliat. Tbilisis meriis dasuptavebis samsakhuri Metekhis khididan Ortaçal khesamde mtkuris kalapots qovel meore dges tsmens, tumtsa es sakmes ver shvelis, vinaidan mdinaris mier regionebidan shemotanili nagvis mashtabebi didia. Meris ramodenime samsakhuri, konkretulad dasuptavebis samsakhuri, sagangebo situatsiebis samsakhuri, am periodi aktivurat aris chartuli mtkuris dasuptavebashi, katerebit shevdivart Tkvarshi, khalakis mteli mashtabit, es dzirithadat upro khteba khalakis imonakvits, sadats aris hidroelektrosadguri, Metekhis khitan da mis mimdebare territoriebze da intensivurat vaqten dasuptavebas, magram rogorc gitkharit upe dabimdzureba sakmaod didia da titkmis dges gvitsevs am organizebebis chatareba. Ecolog ekspertebis ganmartebit, tslebis cin Tbilisis khelisuflebam kanalizatsiis sistemis sakitkhi martivad moaguara da kolektorebi mtkvars miuerta. Tumtsa aravis ufikria mdinarisa da garemos ekologiur dabinzurebaze. Kanalizatsiis sistemebi da mtkvarshi fekaluri masebis garda samsheneblo masalebits khvdeba. Ჩვენ არაერთხელ მივმართეთ თბილისის მერის შესაბამის სამსახურებს გარემოს დაცვის სამინისტროს სამწუხაროდ ხშირ შემთხვევაში არის რეაგირება აჯარიმებენ პირებს, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ისინი არ ახდენენ რეაგირებას აღნიშნულ ფაქტებთან დაკავშირებით. ერთი ფაქტზე მინდა გავამახვილო ყურადღება ბელიაშვილის ქუჩაზე. დასუფთავების სამსახურია განთავსებული და მათ წინ სამშენებლო ნაგავი იყრება და არავითარი რეაგირება არ ხდება ამასთან დაკავშირებით. ჩვენ ვფიქრობთ, რომ სახელმწიფომ მტკვართან დაკავშირებით უფრო ქმედითი ღონისძიებები უნდა გაატაროს. Საქართველოში დაბინძურებული მდინარე მტკვარი გზას აზერბაიჯანისკენ აგრძელებს, სადაც ეკოლოგიური ვითარება უფრო დამძიმებულია. აზერბაიჯანის ეკოლოგიისა და ბუნებრივი რესურსების სამინისტროს წარმომადგენლის მელეკ შკუროვას განცხადებით, მოსახლეობის 70% სასმელი წყალი სწორედ მტკვრიდან მიეწოდება. Azerbaijanis მოსახლეობის 70% ამ ეტაპზე მდინარე მტკვრიდან იღებს სასმელ წყალს. Დასამალი არ არის, რომ წყლის ხარისხის გამო საშინელი ვითარება გვაქვს. Საქართველოში კანალიზაციის სისტემა არ არსებობს და დაბინძურებული წყალი მდინარე მტკვარში ჩაედინება, რომელიც აზერბაიჯანში ხვდება და მდინარის ხეობის მოსახლეობას და ქალაქ ბაქოს მოსახლეობას ჯანმრთელობის პრობლემები, კერძოდ კუჭნაწლავისა და გენეტიკური პრობლემები ექნებათ. Მე არ მინდა მბრალდებელის ტონით ვისაუბრო, მაგრამ როცა საქართველოში ყველაფერი ვითარდება, არავინ ფიქრობს კანალიზაციო ინფრასტრუქტურის მოწყობაზე. Მტკვრის დაბინძურების პრობლემა აზერბაიჯანის გარდა საქართველოსთვისაც აქტუალურია. Მტკვარი კასპიის ზღვას უერთდება და ეკოლოგიური პრობლემები უკვე აღნიშნული ბუნებრივი წყალსაცავის აუზის 5 ქვეყანას ექმნება.